1.50 წლის გასათხოვარი ქალი იყო და მოდი კარგად ვიცინოთ ეს რამეზე. მაინც ადრე არა, მაინც გაგეცინო. ერთი. ისე ვის გავაგრძელოთ, სხვამა უკვე. როგორც უნდა. რომელიც გაგეხარდებათ ქალბატონო? კარგი. იყო 50 წლის ქალი გასათხოვარი და სულ იმაზე ლაპარაკობდა, რომ გასათხოვარი დარჩა და ჩვენ ყველამ კარგად ვიცოდით ესა და ერთხელ ერთი კაცი შემოვიდა ჩვენთან სამსახურში და დაჯდა იმ ქალის. ვერ გაუძვავ ვანო, ვერა! ვანო, ერთი. შემოვიდა ეს კაცი და იმ ქალის წინ დაჯდა. აზრი არა. მართლა აზრი არა. ერთი. დაჯდა იმ ქალის წინა და ისეთი პრობლემები აქვს, უფროსი არ იყო და ელოდებოდა და ისეთი პრობლემები აქვს, რომ არსაით არ იყურება, დასქერის რაღაცას და ისე და ისე ვანო არ შემიძლია. არ შემიძლია. რა გავაკეთო აი არ შემიძლია. დასქერის რაღაცას ეს კაცი თავისთვისა არაფრისთვის არასწალი არავის არ უყურებს და იმ ქალს კიდე თავისი დარდი აქვს და ლაპარაკობს. მე იმიტომ კი არ დავრჩი გასათხოვარი რომ არ ვარგოდი. აი ესენი სულ თვალებდაჭყეტილები მიცქეროდნენ ხოლმეო და ამ კაცს ესე რო გაუქნია წინ ხელი, მაშინ გამოერკვა ეს კაცი რა მდგომარეობაშიც იყო და შეხედა, მე შენთვის ერთი სიტყვა კი რამე მithქვია როდისმეო, შენი დედა კი ვატირე. კარგია, აი ეგრე. აი ეგრე, კარგია. არ მაგარი. იმას უნდოდა რომ ყველასთვის დაენახებინა რომ ბევრი მთხოვნელები ყავდა, ბევრები უცქეროდნენ და იმან კიდე ეგრე უყო. აი ესეთი ისტორია იყო. ვანო, ვერ გაუძლო და 5000 ლარი თქვენია, ქალბატონო რატო არა?